ჩრდილო ინგლისური კლუბი Newcastle-ის სტადიონის განახლებას გეგმავს. კერძოდ განიხილება აღმოსავლეთის მხარის და Galloway Gate-ის სტენდის განახლება, რაც სტადიონის ტევადობას 52.350-დან 60.000-ამდე გაზრდის. წინასწარი გათვლებით ხარჯები დაახლოებით 1 მილიარდი გირვანქა სტერლინგს მიაღწევს. აღნიშნულ ინფორმაციას ბრიტანული გამოცემა The Telegraph აქვეყნებს, ვინაიდან 2028 წელს ევროპის ჩემპიონატის მასპინძელი გაერთიანებული სამეფო უნდა იყოს. St. James Park-ი ერთ-ერთი მასპინძელი სტადიონად განიხილება, ამიტომაც მისი მშენებლობა არაუგვიანეს მომავალი წლისა უნდა დაიწყოს, რათა ჩემპიონატის მოახლოებისთვის სრულ მზადყოფნაში იყოს. ადგილობრივები მიიჩნევენ, რომ სტადიონის მშენებლობა ნავარაუდებზე ორჯერ ან სამჯერ ძვირი დაждდება, თანაც მოსალოდნელია ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტიც, რომლებიც დიდი შემართებით იცავენ ქალაქის სიმწონეს და მწვანე არეალს, რაც სამუშაოების გახანგრძლივებას აგრეთვე გაძლევს.